მობრძანდით, მობრძანდით, ბიძია, შიგნით არ დარჩე ამ მანქანაში, იმიტომ რომ დაცვა არის, კარი ჩასაკეტია, ხო? არც ერთი მანქანიდან ანი ჩამოსვლა არ უნდა, რომ დაჯდება. ახლა აი ეს ავტომობილი, შეხედეთ. აი უბრალოდ შეხედეთ. ეს ავტომობილი მარიამის თხოვნით ჩვენს კომპანიას ყავს თავისი წარწერით და თუ ვინმეს ამ ავტომობილის დატესტვა უნდა, დავატესტიებთ. ეს ავტომობილი ზევით ადის, ქვევით ჩადის და გიორგი, არის ისეთი მანქანა დღეს, რომელსაც ესეთი ჩასახედი სარკე ქონდეს. ეს ჩასახედი სარკე არ არის. ეს პირდაპირ არის მონიტორზე, ხო? კი. ყველაფერი სენსორზეა. დედაშენი სად არის? ეხლა ამჟამად საბერძნეთში. ისვენებს, ხო? მოდი ერთი სურათი გადაუღე და გაუგზავნე, დედიკო, ერთი მანქანა მიყიდე თქვა. ჰა? მითხრა რომ ჩამოვალ, გიყიდიო. აქ მოიყვანე პირდაპირ, იმიტომ რომ მაგას უყვარს შავი ფერი და ნავაროჩენი ავტომობილები. მოდი ახლა უყურეთ, შეხედე როგორ არის. ეს ავტომობილების კარები თავისით იღება, ანახეთ, თავისით იღება, ოთხივე თავისით იკეტება. გააკეთე აბა? ოთხივე კარი თავისით იღება, ოთხივე თავისით იკეტება. ანუ ელექტროა ყველაფერი. დაბრძანდით. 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 ქალბატონო ნატო. მობრძანდით თქვენ? ქალბატონი ანა, ქალბატონი ნატო არის მარიამის დედა. და ერთი წუთი დაურეკე რა, არ უნდა ჩამოსვლო და ფული ჩაგირიცხოს. ამის მომისმინე, ამის საჩუქებელი საშუალება ჩვენ არ გვაქვს. ანუ, დედიკოს დაურეკე. ქალბატონ ნატოს, ნატო არის საბერძნეთში და შემომითვალა, რომ ყველაზე საუკეთესო ავტომობილი, რომელიც არის ეკოლოგიურად სუფთაო, ეს ავტომობილი მინდაო და ამაზე უკეთესი ავტომობილი უკეთესი არ არსებობს. არა, ავატარზე უკეთესი ავტომობილი არც ერთ ბრენდს არ აყავს, არც BMW-ს და არც Toyota-ს და არც Mercedes-საც არ აყავს. ეს არის ავტომობილების მეფე, რომელიც ჩვენ უკვე თბილისში გვაქვს, თავისი წარწერებს გავუკეთებთ და მარიამ, როცა მოვა მომხმარებელი, შენ უნდა აჩვენო, დაათვალიერებიო, მაგრამ ამის მომხმარებელი ფულიანი კაცი იქნება და არ გაყვეს შენ იცოდე. მარიამი დაჯდება. მაგრამ, მარიამ, მაგრამ საუბრო არ დავახვიო. დაცვას გავაფრთხილებ, რომ შიგნით ტერიტორიაზე იაროს. კი ბატონო. მობრძანდით.